გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგილოცავთ მარიამის ბრწყინვალე გასწავლს. რაღაც დაესწარით. დღევანდელი ჩემი საუბრის თემაა საქართველოს მიმდინარე როგორც საშინაო ისე საგარეო პოლიტიკის აქტუალური საკითხები. Პირველ რიგში მინდა გავამახვილო ყურადღება ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე. როგორც ცნობილია, ამა წლის 1 სექტემბერს დღის 3 საათზე საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, მედია კავშირი ობიექტივი და წინამძღოლის მოძრაობა აწყობენ საპროტესტო აქციას, რომელიც მართულია უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის კოდე კუბლაშვილის გადაყენებასთან დაკავშირებით და მის დაშასთან დაკავშირებით. ამას დაკავშირებით მე როგორც ყოფილი პოლიპატიმარი, ეს ადამიანი რომელიც უშუალოდ არის იყო ამ ვთქვათ მე ვიტყოდი ხისტი ავტორიტარულ რეჟიმის მსხვერპლი, ბუნებრივია არ შემიძლია რომ შესაძლოა არ გამოეხმაურო ამ აქციას და მინდა ჩემს მეგობრებს, პოლიპატიმერებს, ყოფილ პოლიპატიმერებს, ყველა ამ ადამიანს რომელიც არის მსხვერპლი, იყო მსხვერპლი ამ რეჟიმის, რომელიც დღესაც სამწუხაროდ კოაპიტაციის პირობებში დღესაც აგრძელებენ თავიანთ საქმიანობას და ეს კოტე კუბლაშვილის სახით ძალიან თვალსაჩინო მაგალითია. მოუწოდებ შეუერთდნენ ამ აქციას და გამოხატონ თავიანთი ხარდაჭერა, სოლიდარობა და შესაბამისად, ასე ვთქვათ, დააფიქსირონ თავისი პოზიცია, რომელიც ეხება საქართველოს მომავალს და საუბარია საქართველოსი სასამართლო ხელისუფლების აღდგენას და სრულფასოვან ამოქმედებას. ეს არის ჩემი, ვთქვათ, ძირითადი პოზიცია. რა თქმა უნდა, მე არ გამოხატავ და არ წარმოვადგენ არც ერთ პოლიტიკურ მოძრაობის ინტერესს, არ ვარ არც ერთი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პარტიისა და მოძრაობის წევრი, მაგრამ თვლი რომ აღნიშნული აქცია არის დროული, საჭირო, აუცილებელი საქართველოს სახელმწიფოებრივი გადასარჩენად. მე მინდა თქვა, რომ წინა რეჟიმის, მიხეილ სააკაშვილის რეჟიმის მთავარ დანაშაული, რომელიც ერთ-ერთი არქიტექტორი, სათქმა უნდა, იყო კოდე კუბლაშვილი, მდგომარეობს იმაში, რომ ამ რეჟიმმა გარდა იმისა, რაც მან ჩაიდინა სისხლიანი დანაშაულებები, აი ამ 9 წლის განმავლობაში, ჩაიდინა ეს მომენტი, რომ საქართველო გადააქცია არ შემდგარი სახელმწიფოდ, ანუ ეს ყველა ეწოდა fail state. და სამწუხაროდ ამას საერთაშორისო გავლენიანი ორგანიზაციების და საერთაშორისო წარმომადგენლებიც უკვე აფიქსირებენ აი ამ მოდელის არსებობას საქართველოში. და რაში გამოიხატება? გამოიხატება იმაში, რომ დღევანდელ დღეს სახელმწიფო შტოების გადანაწილება, ანუ ბალანსი აღმასრულებელ საკანონმდებლო და სასამართლო ხელისუფლების შორის არ არსებობს და დაშლილია. და ეს, რა თქმა უნდა, სასამართლო სისტემა რომ არ არსებობს და შესაბამისად მკვდარია და წარმოადგენს ბოდიშას თქვაზე ერთი ტერმინიც არის ვენოკი მკვდარზე, სწორედ არის ასე ვქოთ უშუალოდ კოდე კუბლაშვილის დანაშაული, მე ვიტყოდი ამო დანაშაული და ბუნებრივია მან ამისათვის უნდა აგოს პასუხი. ის მოდელი, ის ესე ვქოთ ინტერპრეტაციები რომ თურმე მოსამართლების დაშჯა არ შეიძლება და თურმე ასე ვქოთ მათ გარკვეულწილად თურმე რაღაცა ასე ვქოთ უნდა მიეცეთ ასე ვქოთ გარკვეულ კალბანში, არასწორია. მე მოგიყვან საერთაშორისო საზოგადოების მაგალითებს, როდესაც მოსამართლები არა თუ ასე ვქოთ მოსამართლების წინაშე, მაღალ მოსამართლების წინაშე ხდებოდა იმპიჩმენტის განხორციელება, მათ ასამართლებდნენ. შემიძლია მოგიყვანთ იგივე მესამე რაიხის მაგალითი ნიუმბერგის პროცესზე, მაგალითად მესამე რაიხის სასამართლო ხელისუფლების ხელმძღვანელი თორსტი ფუნტი იყო დადანაშაულებული, გასამართლებული და ნიუმბერგის პროცესმა ცალკე ასე ვქოთ საკითხად განიხილა მოსამართლეების საკითხი პერიოდში. ასევე ჩვენ გვაქვს მაგალითი იგივე ყოფილი გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის სახით, როდესაც იგივე ყოფილი გერმანიის დემოკრატიულ რესპუბლიკაში მოქმე სახალხო მოსამართლეების გასამართლების ფაქტის დაფიქსირდა უკვე პოსტ ასე ვქოთ სოციალისტურ გერმანიის მაგალითზე და მესამე გვაქვს ასევე ისეთი მაგალითი, როგორც ჩილეს მაგალითი, როდესაც პინოჩეტის რეჟიმის დამხაშები, შემიძლია მოგიყვანოთ პინოჩეტის სამხედრო ტრიბუნალის თავმჯდომარე გენერალი გუსტავო ლი და სხვა გუტიერესი და სხვები იქნენ ასევე გასამართლებლად დასჯილი იმ დანაშაულების გამო, რომელიც მათ ჩაიდინეს საკუთარი ერისა საკუთარი საზოგადოების წინაშე. აქედან გამომდინარე, ასე მე მოიყვანთ მაგალითს, რომ იგი მიხეილ სააკაშვილის რეჟიმის მსხვერპლიც გახდა მოსამართლეები. მე მაგალითად შემიძლია მოგიყვანოთ ჩემი პირად მაგალითიდან, რომ ჩემთან საკანში იჯდა მოსამართლე თუ არსებია, აჭარის უზენაესი ავტონომიური რესპუბლიკის უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილე თუ არსებია, რომელიც დაპატიმრებული იქნა 2009 წლის 6 მაისს, იგივე მიხეილ სააკაშვილის რეჟიმის მიერ, ნუ ასევე ფასიფიც, ანუ მორიგი ასე ვქოთ, ბრალდებით, თვითონ კორუფციის ბრალდების სახით. ანუ ეს მე შევეხები იმ მოკლედ მინდა გამოხატო ეს პოზიცია აი ამ უშო დაკავშირებით და ბუნებრივია ამით მე კიდევ ერთხელ გამოვხედა სოლიდარობაზე მოუწოდებ ყველა საზოგადოების წევრს მიიღონ ამ აქციაში მონაწილეობა. ეს რაც შეეხება პირველ საკითხს, პირველ თემას. მეორე თემა მინდა კიდე დაუკავშირო ძალიან მოკლე კომენტარის სახით, რა თქმა უნდა მე ვთქვათ ვერ აუბავ ხარს იმ ფაქტს, როდესაც ჩემს მეგობარს და ჩვენს თანამებრძოლს მელობაშენ წერენ განხორციელდა არაკანონიერი და მე ვიტყოდი არაკონსტიტუციური ქმედება, როდესაც ესე ვთქვათ მიხეილ სააკაშვილის კვლავა, ესე ვთქვათ მე ვიტყოდი
პოლიტიკური გუამის მიხა საკაშვილის დაცვის წევრებმა და მიტომახე საკაშვილმა განახორციელეს ამ ადამიანზე სრული, ასე ვთქვათ, მევიტყოდი თავდასხმა და კონსტიტუციასაც კი შეეხეს, კონსტიტუციის დარღვასაც კი ამოიწვია, ამან, იმიტომ რომ როდესაც ჩვეული მოქალაქეს აიძულებ რომ დატოვოს შესაბამისად გასართობი ადგილი იმის გამო რომ თურმე მოდის ქვეყნის პრეზიდენტი და შეუნდა დატოვოს, ეს არის უხეში ადამიანის უფლებების დარღვევა და მიუთითებს როდესაც ხდება მისი ესე ვთქვათ ქონების არა სამართლიანი კონფისკაცია რაც განხორციელდა იმ პერიოდში. და აქედან გამომდინარე, მინდა აღვნიშნო რომ ესე ვთქვათ ეს არის საქართველოს კონსტიტუციის, საქართველოს სისამართლის უხეში დარღვევა ჩემი აზრით. მე ამას დაკავშირებით მინდა მოუწოდო საქართველოს სახალხო დამცველს და პროკურატურის წარმომადგენლებს ჩაერიონ და მიიღონ შესაძლებელი ზომები რომ ეს აღვიახსნელი ქმედებები რაც ბოლო პერიოდში ასე ვთქვათ პირობითად რო აღვიღოთ მიხეილ საკაშვილს და მისი დაცვის წევრები ახორციელებენ საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ გაგიკვეცეს დროულად. და სადა სამართლიან ფორმებში ჩაჯდეს დაფიქსირდეს მათი ეს ქმედებები. მე პირადად გავაკეთე მიმართვას საერთაშორისო ორგანიზაციების საზოგადოების მიმართ, ასევე მე პირადად შევხვდები სახალხო დამცველს და ამ საკითხს დავაყენებ, რომ მათი ესეთი აღურახსნილი ქმედებები, რომელიც ასე თქვა ლახავს საქართველოს მოქალაქეების უფლებებს, რათა თავისუფალ გადაადგილებასთან დაკავშირებით იქნას დროულად აკვეთილი. ისე მე მინდა აღვნიშნო, რომ ბარნოვმა გააკეთა ესეთი განცხადება, ასე თქვა აი მე ვიტყოდი მიხეილ საკაშვილის მე ასე ვთქვათ ავან ჩამორმა ანუ ეს ტანდემის სახით მე ვიტყოდი გააკეთა განცხადება რომ თურმე მიხეილ ასე ვთქვათ მეორ ვაშენს ფულს უხდი ამ შემდეგ მე მინდა გავუხსენო ბატონ ბარნოს საკუთარი ბიოგრაფიიდან თუ როგორ აღმოჩნდა ის რესპუბლიკ ოპოზიციის რესპუბლიკ პარტიის წევრობიდან მიხეილ საკაშვილის კლანის ასე ვთქვათ უმაღლეს პირობებში მინდა მას გავახსენო 2009 წელს თუ რა პირობებში მოხდა მისთვის საკმაოდ სუყე გრანტის გაცემა რომელი სახელმწიფო უწუწყების პირობებში და როგორ მოხდა მისი გადმობირება მიხეილ საკაშვილის სპეცსამსახურების წარმომადგენლების მიერ და მას მინდა შევახსენო თუ ვისი სახსრებით ფინანსირდებოდა მისი ორგანიზაციის შტაბინა რომელიც მდებარეობდა და ეხლა ალბათ იმედი მდებარეობს გრიბოედოვის ქუჩაზე და შესაბამისად მან ჯობია ჩაიხედო საკუთარ ასე ვთქვათ წარსულში და იქ აღმოაჩინოს თუ როგორ უხდიდნენ ასე ვთქვათ მას ფულს რომ იგი გამხდარიყო ამ რეჟიმის მარიონეტი. ამიტომ ჯობია რომ სანამ ვიმე რაიმე სპირს ბოდიში და გააღებს და რაიმე სისულელებს წამროშავს თავისთავში შეხედოს, თავისთავს მიხედოს და შესაბამისად თავისი დანაშაულები გაიხსენოს. ეს არის ძირითადად ჩემი კომენტარი რაც ეხება უკვე მეორე საკითხს და ისე მინდა აღვნიშნო რომ საერთოდ თუ საუბარი მიხეილ საკაშვილს თუ ხალხში მხალაჭერა და სოლიდარობა აქვს, მე მინდა აღვნიშნო რომ ქართული ხალხი ძალიან მძენია და მე მგონი აქ უფრო საუბარი ემაზე რომ მიხეილ საკაშვილი მისი დაცვა მე მგონი გადაიქცა შეზღუდული სააქციო საზოგადოება ცირკი შაპიტოს სახით რომელსაც პირობა შეიძლება დაუხოთ მიშა და მისი დაცვა და შესაბამისად ალბათ როგორც ჩანს ქართულ საზოგადოებაში სწორედ მიხეილ საკაშვილის ეს ტენდენცია რომ აღადგინოს ქართული ტრადიციული ცირკი შაპიტოს ტრადიციები და საზოგადოებაში თუნდაც რაღაც მხიარულობის ელემენტი გამოიწვიოს ალბათ ამით არის გამოწვეული რომ ქართული საზოგადოების წარმომადგენლები ასე გულხმოვანი და დიდი იუმორის კუთხით მხიარულებით ეგებებიან მიხეილ საკაშვილის ნებისმიერ გამოსვლას თუმეტეს ბოლო პერიოდში და მე მინდა მადლობა მოუხადო მიხეილ საკაშვილს რომ მან აღადგინა ქართული შაპიტოს სიგნის ცირკის ტრადიციები და მან დიდი წვლილი შეიტანა სწორედ ქართული მე ვიტყოდი აი ამ ტრადიციების აღდგენაში. რასაც დიახ, ახლა გადავდივარ უკვე სირიის საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ბუნებრივია სირიის საკითხი გარკვეულწილად ეხება გარკვეულწილად ჩემს კომპეტენციას როგორც სამხედრო ექსპერტს, როგორც გეოპოლიტიკოსს. სირიასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, სიტუაცია დღითიდან იძაბება და ბუნებრივია რომ ასე ვქოთ სირიის კონფლიქტი არის აღმოსავლეთის მე ვგულ რიგით მეცხრე ომის ფაქტორში რა მიიღოს და მე ნაუშვი სირიასთან კონფლიქტი ეს არის ჯერჯერობით იკვეთება გარკვეულწილად ლოკალური ომის პარამეტრები თუმცა თუ სირიის ფაქტორმა მიიღო აი ეკონომიკა გადაიზარდა რეგიონალურ ომის ფარგლებში ამ ომის რეგიონალურ ომის ფორმატს რა თქმა უნდა ვერ ასრულებს საქართველო და მას უშუალოდ ექნება საქართველოზე უშუალო გავლენას მოახდენს რა მოხდენობაში ხდენობაში მაქვს ის რომ როგორც ცითით ბაშარ ასადის რეჟიმმა 21 თექმეს დაუდგენს გარკვეულის საფუძველი გამოიყენა ქიმიური იარაღი რაც არის 1025 წელს სპეციალური კონვენციის საერთაშორისო კონვენციის უხეში დარღვევა და რა თქმა უნდა ეს უკვე ქიმიური იარაღის გამოყენება გათანაბრებულია მასობრივი განადგურების იარაღის ელემენტების გამოყენებასთან და რა თქმა უნდა ეს უნდა იწოდეს საერთაშორისო საზოგადოების კონკრეტულ ასე ვთქვათ მეტყოდი გამოხმარება უნდა მოყვეს
როგორც ცნობილია, გაეროს უშიშო საბჭოში ჩავარდა, ასე ვთქვათ, რეზოლუცია და რეზოლუციის მიღება და კონსენსუსი ამაზე ვერ შედგა, იმიტომ რომ ჩინეთსა და რუსეთს გააჩნია, ასე ვთქვათ, მეტყოდი კონსოლიდირებული პოზიცია ამასთან დაკავშირებით და ბუნებრივია ნატოს დონეზეც კი საკითხი, ასე ვთქვათ, ჩავარდნის დონეზე მიყვანილი, იმიტომ რომ ნატოს 28 სახელმწიფოდან, რა თქმა უნდა, არის სახელმწიფო, რომლებიც არ თანხმებიან იმას, რომ სირიაში სირიისთან დაკავშირებით დაიძაბო სიტუაცია და ახლოსავლეთში მიღებული იქნას ახალი საომარი მდგომარეობა და ახალი ომი გაჩაღდეს. რატო? იმიტომ რომ მე მინდა აღვნიშნო, რომ სირიასთან ომი ესე იგივეა, რაც ომი ირანთან. ანუ ეს არის გარკვეულწილად მე ვიტყოდი წინასწარ ასე ვთქვათ, მოსამზადებელი ეტაპი ირანში ფართომასშტაბიანი აგრესიის განხორციელებისათვის, ანუ შესაბამისად სამხედრო შეტევისათვის. Да, ратом, рамак саубарис, рамахველობაში, ხელობაში მე ის რომ სირიასა და ირანში ორი დადებულია სტრატეგიული ხელშეკრულების დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც ნებისმიერ შემთხვევაში ირანს მოუწევს თუ სირიაზე მოხდება საგარეო თავდასხმა, სამხედრო დახმარების აღმოჩენა. უკვე ამ ეტაპზე სირიაში მოქმედებს 4000-იანი ისლამური რევოლუციის корпуსის დაჯგუფება და სირია ირანი უშუალოდ ეხმარება სირიას როგორც სამხედრო, პოლიტიკური და ისე სპეცსამსახურების დონეზე. Да, ასევე მისი სატელიტების, იგივე ხეზბოლახის და ჰამასის სახით, ბაშარ აშადის რეჟიმს. Ანუ მინდა კიდე აღვნიშნო, რომ ბუნებრივია, თუ რა თქმა უნდა, ჯეჯერობით საუბარია, რომ ესე ვქოთ, ალბათ 31 აგვისტოს მოხდება გაეროს ინსპექტორთა ჯგუფის დატოვება, ანუ დატოვებენ ისინი სირიას და მიუხედავად იმისა, ისინი დადებენ თუ არა ფაქტებს, რომ ესე იგი სირიამ გამოიყენა თუ არა ქიმიური იარაღი. მიუხედავად ამისა, უკვე ამერიკის შტატები, მე მგონი თქო დიდი ბრიტანეთი და ბევრი დასავლეთ სახელმწიფოები უკვე მსათარიან მიიღო გაწყვეტილება ადეკვატური ზომებისათვის, იმიტომ რომ პრინციპში ქიმიური იარაღის გამოყენების ფაქტი დადასტურებულია, უბრალოდ ახლა მიდის იმის დადგენა თუ რომ ხარმე გამოიყენა. დიახ. დი. საქართველოს როლზე მინდა აღვნიშნო, რომ ბაშარ ასადის თვითონ სირიის კონფლიქტი უკავშირდება არამარტო რელიგიურ, არამედ ეთნიკურ უმცირესობის საკითხს, იმიტომ რომ ბაშარ ასადი წარმოადგენს ალავიტების უმცირესობის წარმომადგენელს. Да, а ეს ფაქტუალურად თერ პრუნცერესობის ეთნიკური წარმომადგენლების, ასე ვთქვათ, მართლობის რეჟიმი იყო, რომელიც იგივე ბაასის პარტიასთან არ დაკავშირებული და ბუნებრივი ანტიკურცერესობის შედიან ასევე ეგრეთ ჩერქეზული, ასე ვთქვათ, დიასპორის წარმომადგენლები, ანუ საუბარი აფხაზური დიასპორის წარმომადგენლები. თუ სიტუაცია დაიძაბა და შესაბამისად იგი მოხდა და უშუალოდ არაბული უმრავლესობის მიერ ხელისუფლების სათავეში ხელი ჩაგდება და ასადის რეჟიმის დამხობა, ეს იმას ნიშნავს, რომ რა თქმა უნდა, თუ გავითვალისწინებთ ახმოსავლეთში თუ როგორი მეთოდებით ექცევიან პოლიტიკურ ოპონენტებს, ეს გამოიწვევს იმას, რომ მასობრივი, ანუ ასე ვთქვათ, ემიგრაცია განხორციელდება ჩერქეზული დიასპორის, მათ შორის იგი აფხაზური დიასპორის წარმომადგენლების, რომლებიც რა თქმა უნდა, რუსეთის იმ პერიოდში და აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლება, რა თქმა უნდა, განახორციელებს, ასე ვთქვათ, მე ვიტყოდი, მუჰაჯირობის პროცესს, ოღონდ საპირისპირო მიმართულებით, ანუ რემუჰაჯირების პროცესს განახორციელებს. ანუ ჩვენ შეიძლება მივიღოთ ჩერქეზული დიასპორის წარმომადგენლების დასახლება აფხაზეთის ტერიტორიაზე. რაც რა თქმა უნდა ერთ-ერთი გაართულებს უკვე ამ შემთხვევაში საქართველოს ასე ვთქვათ პოზიციებს, რომ მოხდეს დროებით გადაადგილო პირთა დაბრუნების საკითხი. რადგან მაგთუბად მათ არის საშიროება, რომ აფხაზეთში მოხდება იგივე ჩერქეზული დიასპორის წარმომადგენლების დაბინავება. ბატონო? ჩერქეზული დიასპორაში მოიაზრება ასევე აფხაზური დიასპორის წარმომადგენლები, რომელსაც საკმაოდ მრავალრიცხოვანი დიასპორა არის იგივე სირიაში. Да, რამდენიც არის ცნობილი სირიის ჩერქეზული დიასპორის აფხაზ დიასპორის წარმომადგენლები ხარს უჭერდნენ გარკვეულწილად და წარმოადგენენ ერთ-ერთ ბერკეტს ასადის რეჟიმის ასე ვთქვათ მომხრე დაჯგუფების კუთხით. Да, იმ შემთხვევაში თუ მოხდა თქვათ ამერიკის და ევროპის ქვეყნების ინტერვენცია სირიაში, ეს პროცესი როგორ არის? ეს პროცესი ხო სამართლებრივი ცენტრა აი სიტუაცია იმისა მიხედვით არის რამდენად სიტუაცია როგორ სიტუაციური ცვლილება როგორ გართულა სიტუაცია რეგიონში მე მინდა ვსაუბრო მე მინდა ვამბობ რომ ესე იგი როგორ ჩანს კოალიციური ძალები რომელიც კოალიცია იქნება დასავლური კოალიცია იქნება რომელიც მართული იქნება სირიის რეჟიმის წინააღმდეგ და სამხედრო კუთხით იქნება შეზღუდული სამხედრო ინტერვენცია რომელიც გამოიხედება საჰაერო ხმელეთის ოპერაციის ჩატარებით, სტრატეგიული ოპერაციის ჩატარებით, ანუ საუბარია საჰაერო დაბომბების განხორციელებით, რაც ჩემი საერთ ასადის რეჟიმს დიდათ ვერაფერს ვერ დააკლებს, ეს ჩემი პირადული მოსაზრება, სამხედრო ექსპერტის მოსაზრებაა, იმიტომ რომ ასადის რეჟიმს საკმაოდ ძლიერი ბრძოლის უნარი არმია გააჩნია, ასევე მას გააჩნია ასევე რუსეთის მხრიდან და ირანის მხრიდან, ასე ვთქვათ, მოწოდებული მეორე და მესამე თაობის ჰაერსაწინააღმდეგო სისტემები, ასევე სარაკეტო სისტემები, რომელთაც შეუძლია ეფექტურ წინააღმდეგო გაუწიოს იგივე კოალიციურ ძალების ასე შეტევებს.
მაგრამ თუ აი ამ ომმა მიიღო დაუშვათ, ეს შეიძლება ვითარდებოდეს ლოკალური ომის ფორმატში, იმიტომ რომ სამხედრო საჰაერო ძალების ოპერაცია უფრო ლოკალური ომის ფორმატში განვითარდება. მაგრამ თუ ლოკალური ომის ფაქტორი გადაიზარდა რეგიონალური ომის ფორმატში და ამ ომში უშუალოდ ჩაერთო ირანი და ასე თქვათ სხვა სახელმწიფოები, მათ შორის საუბარია, რომ დაუშვათ ამბოხებულის მხარეს შეიძლება გამოვიდეს იგივე საუდის არაბეთი და ყატარი და შესაბამისად უკვე ირანის უკან, რა თქმა უნდა, მოიაზრება რუსეთის ფედერაცია, რომელსაც თავისი ინტერესები გააჩნია სირიაში, როგორც ცნობილია, ტარტუში არის ასე ვთქვათ სამხედრო საზღვაო ბაზა რუსეთის, ასევე რუსეთს გააჩნია რადიოტექნოლოგიური დაზვერვის ცენტრი, რომელიც მოქმედებს ჯერ კიდევ 1962 წლიდან, ეს არის გერეოს სამხედრო დაზვერვის სტრატეგიული დაცვის ობიექტი, რომელიც ასე ვთქვათ ფაქტიურად აღმოსავლისა და მთლიან სპარსეთის ყურის მიმართულებას აკონტროლებს და იქ არის შეტანილი უახლოესი ასე ვთქვათ კოსმოსური ტექნოლოგიები და რუსეთის სამხედრო დოქტრინის მიხედვით, ესე იგი კოსმოსური ტექნოლოგიების განვითარება არის პრიორიტეტული მიმართულება რუსეთის ფედერაციის თავდაცვის პოლიტიკაში. ბუნებრივია, აი ეს ორი ფაქტორი ასევე განაპირობებს იმას, რომ მოსკოვი ყველანაირ უჭერს მხარს ასადის რეჟიმს და თუ ირანი ჩაერთო ამ ომში, რა თქმა უნდა, საქართველოს მეზობელი სახელმწიფო საქართველო, ასე ვთქვათ, შეიძლება გარკვეულწილად იყოს ჩათრეული ამ ომში, გარკვეული კუთხით გათვალისწინებს. რატო? იმიტომ რომ უკვე ამერიკის შტატები იწყებს თავისი კოალიციის წევრების მოძიებას. საქართველოსა და ამერიკაში ორი დადებულია სტრატეგიული ხელშეკრულება პარტნიორობის და მეგობრობის შესახებ. ანუ თეორიული, ჰიპოთეტიკური კუთხით საქართველო, რა თქმა უნდა, შეიძლება მიუერთდეს ამ კოალიციას, თუნდაც აი ამ 2008 წლის 20 იანვარს დადებული პაქტიდან გამომდინარე და ჩვენ თუ შესაბამისად პირობითად აღმოჩნდით ლოკალური ომის მონაწილე, ამან შეიძლება, რა თქმა უნდა, რეალური გეოსტრატეგიული, მე ვთქვი, ზიანი საქართველოს შეიძლება არ მიაღწიოს, იმიტომ რომ აქ გამოხატული იქნება, მე ვთქვი, პოლიტიკური მხარდაჭერა, მაგრამ თუ ეს ომი გადაეზარდა რეგიონალური ტიპის ომის ფორმატში, უკვე შესაბამისად და აქ უკვე ჩაერია შესაბამისად უკვე ირანის როგორც სახელმწიფო, ასე ვთქვათ, ამ კუთხით და სხვა სახელმწიფოები, რა თქმა უნდა, ამან შეიძლება გარკვეულ გავლენას მოახდინოს იგივე საქართველოს გეოსტრატეგიულ პირობებზე. ახლა რა პირობები იქნება, ეს უფრო რთულია საქმეელი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ აღმოჩნდებით კოალიციის მეორე მხარეს და ამ შემთხვევაში ჩვენი მეზობლები ირანი და რუსეთი აღმოჩნდებიან მეორე მხარეს. და რა თქმა უნდა, თუ იმას გავთვალისწინებთ, საქართველოს შორის არის ჯერჯერობით კიდევ პირობ დეფაქტოდ არსებობს საომარი მოქმედებების, ასე ვთქვათ, არეალი და ბოლო მონაცემებით რუსებმა დაიწყო სამხედრო მზაობის გაძლიერება შავი ზღვის აუზისა და ასევე სამხრეთ სარდლობის სტრატეგიულ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ამას შეიძლება ქონდეს გარკვეული შედეგები საქართველოსაც. ნაუც, აი ეს არის ჩემი დღევანდელი ასე ვთქვათ საუბრის თემა. დიდი მადლობა, ასე ვთქვათ, მობრძანებისათვის და მე მზად ვარ, თუ რამე დამატებით კითხვები გაქვთ, უპასუხო თქვენ კითხვებს. დიახ, კი ბატონო. თურქეთი ყველა ვარიანტი ჩაერთობა, იმიტომ რომ თურქეთს თავისი ეს გაგოლი წად გეოსტრატეგიული ინტერესები და ამბიციები გააჩნია მიმართულებით. ეგვიპტესთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ეგვიპტის ხელისუფლებამ გამოხატა თავის გაგოლწლად, მე ვიტყოდი ასე ვთქვათ, შეშფოთება ბუნებრივი, იმიტომ რომ ეგვიპტესა და სირიაში ორს არსებობს ასევე ხელშეკრულება ურთიერთდახმარების შესახებ. ბოლო-ბოლოს ეგვიპტე სირია თავზოზე ყო ერთიანი სახელმწიფო 1961 წლამდე და ბუნებრივია ამ კუთხით, ასე ვთქვათ, ეს საკითხი უშუალოდ უკავშირდება ეგვიპტის ეროვნულ ინტერესებსაც. მაგრამ აქვე საუბარია, რომ შეიძლება ამ კონფლიქტში მოხდეს ისრაელის სახელმწიფო ჩართვა. უკვე ისრაელმა დაიწყო მობილიზაცია თავის ჰაერსაწინააღმდეგო სისტემების და ბუნებრივია, თუ მოხდება სირიაზე თავდასხმა, არ არის გამოწვეული, რომ დაუშვათ იგივე ჰეზბოლამ, ჰამასმა და ასევე სირიის, ასე ვთქვათ, არსებითი რეჟიმის წარმომადგენლებმა მოახდინონ დარტყმა ისრაელზეც, რომელიც არის ამერიკისა და თურქეთის, ასე ვთქვათ, მოკავშირე. ნუ აი ამ კოალიციის ფორმატში. და ასევე ირანი, მით უმეტეს თუ ირანი ჩაერთვება, ყველა ვარიანტი ისრაელი ჩაერთვება, ამიტომ ეს ლოკალურიდან მოხდება რეგიონალური ომის ფორმატების გაზდა. რა თქმა უნდა, იორდანიას ამ ვერ აიცი, იმიტომ რომ იორდანიაში არის განთავსებული ამერიკის სპეცდანიშნულების რაზმების, ასე ვთქვათ, ნაწილები და იქნებ მოხდება კოორდინაცია და უშუალოდ იგივე საჰაერო ოპერაციის დროს წარმოებული ოპერაციის, ანუ საზღვაო სახმელეთო უზრუნველყოფას იორდანია ალბათ განახორციელებს. აქედან გამომდინარე, უკვე რეგიონალურ მასშტაბში მიიღება და ეგვიპტეს, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს ჩართრეული ამ ომის ორომ ტრიალში და განუ გადაეზავს ახალი, მე ვიტყოდი, არაბულ-ისრაელის, მე ვიტყოდი, მეცხრე თუ არ ვშდები, რიგის ომი
შეიძლება მივიღოთ. როგორც იყო 92 წელს, იგივე ასეთი ომის პარამეტრებს, სადაც სირია, ისრაელი და ამერიკას იყო ჩართრეული აი ამ ომის ფორმატში. მაგრამ ეს ომი გაცილებით უფრო იქნება, მე ვიტყოდი, სისხლისღვრები და გაცილებით სასტიკი, იმიტომ რომ აქ გამოყენებული იქნება მესამე და მეოთხე თაობის შეიარაღების კომპონენტები. მე წინა სამხედრო კუთხით ვაკეთებ, ტექნიკურ კუთხით ვაფასებ ამ ომს და არა სამხედრო-პოლიტიკურ და გეოპოლიტიკურ კუთხით. და რა თქმა უნდა, ასეთი შეიარაღების და ტექნიკის გამოყენება, რა თქმა უნდა, გამოიწვევს თავის შედეგებს თქოს რეგიონალურ ფორმატში. არ გავითვალეთ, არის ის გავითვალისწინოთ, რომ იგივე სირიას გააჩნია ქიმიური იარაღი და ანუ მასობრივი განადგურების იარაღის ელემენტების გამოყენება, როგორც ირანისა და ისრაელის ქვედანაც არ არის გამორიცხული. დიდი მადლობა.